რადიო თავისუფლება FM 107.4. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გოგი გვახარია, მე მყავს გადაცემა თავისუფლების 1 საათი, ეს გადაცემა ყოველ სამუშაო დღეს გადის ჩვენი რადიოს ეთერში FM 107.4. ლევან გვარამაძე იქნება ხმის ოპერატორი, თბილისის დროით 17 საათი და 5 წუთია და 18 საათამდე ვიქნებით ჩვენ ეთერში. რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემა გამოიხმაურა, შეიძლება ითქვას ამ კვირის მთავარ მოვლენას, ყოველ შემთხვევაში ასე მგონია მე. ეს არის ქალებზე ძალადობის წინააღმდეგ კვირეული, რომელიც იმართება მთელ მსოფლიოში და მათ შორის იმართება საქართველოში. წელს შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ალბათ ამ კვირეულის გამართვა. მე სიამოვნებით წარმოგიდგენთ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მთლიანად ამ თემას მიეძღვნება და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს, თუთა ჩხეიძეს. შეიძლება ითქვას, რომ ორივე ჩვენი სტუმარი არის ქალთა მოძრაობის აქტივისტი და მოდით შეგვეშინდება ამ სიტყვის ფემინისტიც. თბილისში ტარდება ფემინისტების კვირეული, ასე ამბობენ და იმასაც ამბობენ, რომ ფემინისტების კვირეული რადგან არის, ესე იგი გარკვეულ თვალსაზრისით საზღვარში ჩაკეტილი, თავის თავში მოცული კვირეულია, ბევრისგან გამიგია ეს, რადგანაც ფემინისტებმა თავიანთ თავზე აიღეს პირველ რიგში ქალთა წინააღმდეგ ქალებზე ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა. სოფლიოშიც ასეა, ხო? და რამდენად არის ეს მართებული, რას თავაზობთ ქართულ საზოგადოებას, რას თხოვთ ქართულ საზოგადოებას, ამაზე ვისაუბრებთ. გადაცემის პირველ ნახევარში, შემდეგ კი ანას მაინც ვკითხავთ ტრადიციაზე ამ კვირეულის გამართვის საერთოდ მთელ მსოფლიოში. რას აპირებთ? მოდით აქედან დავიწყოთ. საღამშვიდობის პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ და თქვენს რადიო მსმენელს. მე მოგიყვებით მოკლე პრეისტორიას თუ როგორ დაიწყო ჩვენი მოძრაობა. მაშინ, როდესაც მაკა წივწივაძე მოკლეს ილიას უნივერსიტეტში და ცნობილი გახდა, რომ მაკა წივწივაძემ რამდენჯერმე მიმართა დასახმარებლად პოლიციას, მაგრამ მიუხედავად ამისა, მისი სიცოცხლე ვერ დაიცვა პოლიციამ. და ის მოკლეს თან საჯარო სივრცეში, ჩვენ დავიწყეთ ფიქრი იმაზე, თუ რა გავაკეთოთ. ფაქტია, რომ ჩვენ ვერ გვეხმარება ვერც პატრული. ფაქტია, რომ ჩვენ დროა ვუშველოთ საკუთარ თავს და დროა ვუშველოთ იმ ქალებს, რომლებიც არიან ძალადობის მსხვერპლები. და ვიფიქრეთ, რომ ყისეული აქცია არ იქნებოდა გამართლებული, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერს, რაც ხდება ჩვენ საზოგადოებაში და რაც არ მოგწონს, მეორე ან მესამე დღეს ვუპირისპირებთ საპროტესტო აქციას, სადაც მაქსიმუმ 200 ადამიანი იკრიბება. ასეთი აქცია მაინც მოეწყო. კი, მოეწყო ცხადია. და რომ ამ აქციაზეც ვიყავით ჩვენ. თუმცა ჩვენ ჩავთვალეთ, რომ დრო იყო უფრო მეტი დრო დაგვეხარჯა ორგანიზებისთვის, უფრო მეტი დრო დაგვეხარჯა იმ ქალების საპოვნელად, ვინც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში ცხოვრობენ და არა მხოლოდ თბილისში და ვინც იზიარებს იმ მოსაზრებას, რომ დიახ ძალადობა არის დანაშაული და დიახ ქალზე ძალადობა არის დანაშაული. ამიტომ ჩვენ დაახლოებით ერთი თვით ადრე დავიწყეთ ორგანიზება 25 ნოემბრის და დავამთხოვეთ ამ დღეს, იმიტომ რომ 25 ნოემბერი საერთაშორისო დღეა ქალთა ძალადობის წინააღმდეგ და ეს თვითორგანიზებადი აქცია გამოვიდა საკმაოდ მრავალრიცხოვანი. რომ გითხრათ, რომ ველოდით ასეთ მასშტაბებს, პრინციპში შესაძლებელია არც, ეს მხოლოდ ჩვენი სურვილი იყო. ამინდი ცოტა არ გიწყობთ. ამინდი არ გვიწყობს ხელს. აი, ამაშიც ასე თქვა ბედი არა აქვს ქალებსო ასე. თუმცა თქვი კიდეც სოციალოქსელებში დავწერე და აქაც ვიტყვი, რომ ქალებზე არ ძალადობენ მხოლოდ მზიან ამინდში და ქალებზე არ ძალადობენ მხოლოდ დასვენების დღეებში და თავისუფალ საათებში. ამიტომ თითოეული ჩვენგანის ვალია, მიუხედავად იმისა, წვიმს, თოვს თუ მუშაობთ, გამოვყოთ ნახევარი საათი იმისთვის, რომ დავდგეთ იმ ქალების გვერდით, რომელსაც აქვთ ხმა, რომელთა ხმაც ხვალ თბილისში პარლამენტის კიბეებიდან იქნება, ასე ვთქვათ, საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გაჟღერებული და ასევე იმ 22 ქალაქში მდგომ ქალებს და სოლიდარულად განწყობილ მამაკაცებს, რომლებიც გააპროტესტებენ ძალადობას ქალებს. თუმცა მოდი კრიტიკით დავიწყოთ, არ გეწყინებათ. ჩვენ თქვით, რომ ამ საშინელ ისტორიას გამოვეხმაურეთ და რომ აუცილებელი იყო მომზადება, ძალიან კარგად მესმის, რომ არ ყოფილიყო ასეთი მცირერიცხოვანი, ესეთი ემოციური აქცია მხოლოდ და ნამდვილად გეთანხმებით. მაგრამ ქალთა ორგანიზაციები საქართველოში რამდენი ხანია მუშაობენ და რამის 90-იანი წლების დასაწყისიდან. და ბუნებრივია, რომ ოპონენტები, ამ შემთხვევაში თქვენი ოპონენტები იტყვიან, რომ რას აკეთებდნენ ეს ორგანიზაციები მანამდე და რა საჭირო არის ასეთი მომზადება ერთი თვის განმავლობაში.
ისე როგორც აბსოლუტურად ყველა მოძრაობას დაწყებული, რომ გადავხედოთ ისტორიას, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ იგივე ამერიკის ისტორიას, სადაც არაერთი განმათავისუფლებელი მოძრაობა იყო, არის რაღაც ყოველთვის გარდამტეხი, რაღაც მოვლენა, ფაქტი, რომელიც აერთიანებს არა 10 ან 20 ადამიანს, რომელიც მუდმივად ფიქრობს ამ პრობლემაზე, არამედ გაცილებით უფრო მეც. სწორედ ეს არის ის შემთხვევა. ქალთა ორგანიზაციებს რაც ეხება, მე არასოდეს მიმუშავია ქალთა ორგანიზაციაში და არც ახლა ვმუშაობ, თუმცა ისინი ძალიან ბევრ და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. მაგრამ ახლა მათ გვერდით განან ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში შესაძლებელია წლების მანძილზე არ იყვნენ ჩართულნი, მაგრამ ახლა ფიქრობენ, რომ დროა დავდგეთ ჩვენ ერთმანეთის გვერდით, მიუხედავად იმისა, ვინ სად მუშაობთ, ვის რა განათლება გვაქვს, ვინ ვართ გენდერის სპეციალისტი თუ ვინ სხვა პროფესიის ადამიანი. დიახ. ამას იმიტომ ამბობ, რომ ალბათ რადიო მსმენელს უნდა უთხრათ, რომ ეს არ არის მხოლოდ ადამიანთა ვიწრო ჯგუფის აქცია. ბევრი ასე იგებს სამწუხაროდ. დიახ, სანამ ჩვენ აქციის შესახებ დავაანონსებდით, შეიძლება ითქვას, რომ კრიტიკის ქარცეცხლი უკვე გამოვიარეთ, როდესაც იყო საუბარი თუნდაც იმაზე, რომ რატომ მხოლოდ ქალები, თუ რატომ აპროტესტებთ მხოლოდ ქალებზე ძალადობას, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი პასუხი, ჩვენი პასუხი არის ასეთი, რომ დიახ, დროა ზუსტად ქალებმა გაერთიანებულმა გენდერული ნიშნით გადავწყვიტოთ, თუ რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, თუ რა გვსურს ჩვენ და გავაპროტესტოთ კონკრეტულად ქალებზე ძალადობა და რატომ? იმიტომ რომ არ ითვლება ქალზე ძალადობა დანაშაულად. თუ კი ქმარი ცემს ცოლს, არავინ არ ისჯება ამის გულისთვის. როცა შესაძლებელია ქუჩაში კრიმინალმა რომ ცემოსმე ის დაისაჯოს, მაგრამ თუ კი ქმარი მცემს, ის ქმარი არ დაისჯება და არავინ ჩათვლის, რომ მან დანაშაული ჩაიდინა. ამიტომ ვუსვამთ ხაზს, რომ ქალზე ძალადობა არის დანაშაული. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ასეთივე არგუმენტები არსებობს, საუბრობენ იმაზე, რომ რატომ არა მაგალითად ბავშვებზე ძალადობა. რატომ არ უნდა გავაპროტესტოთ ბავშვებზე ძალადობა, იმიტომ რომ ითვლება ასევე, რომ ჩემი ბავშვია, ჩემი შვილია და რასაც მინდა იმას გავაკეთო. ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ ოჯახში ძალადობა, როდესაც ქმარი ძალადობს ცოლზე ან ყოფილი ქმარი ცოლზე, ავტომატურად გადადის ბავშვებზეც და ეს ბავშვებიც არიან ძალადობის მსხვერპლი ბავშვები. მე პირადად ვფიქრობ, რომ შეუძლებელია აბსოლუტურად ყველა თემას მოედო ერთდროულად. არ მგონია, რომ ეს ეფექტური იყოს. არც ის მგონია, რომ ჩვენ შორის და ჩვენ რადიო მსმენელებს შორის არსებობს ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს ერთნაირად განიცდის. ზუსტად ამიტომ მგონია, რომ ჩვენ დავიწყეთ ქალებით, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვართ ქალები, ჩვენ ყველაზე უკეთ გვესმის რა არის ჩვენთვის პრობლემა, რა პრობლემები აქვთ ქალებს, რომლებიც ახლა რადიო მიმღებთან სხედან და ახლა ფიქრდებიან იმაზე, რა მოხდა მათ ცხოვრებაში, ოდესღაც რა ხდება მათ ცხოვრებაში ახლა, იმიტომ რომ ეს იმდენად ტაბუდადებული თემა არის, რომ ხშირად მეგობარმა არც იცის, რომ ისი საუკეთესო მეგობარი ძალადობის მსხვერპლია და ხმამ ახლა ამბობს, არა სად ხდება ასე, რას ამბობთ, როდის ძალადობენ ქალებზე, ეს ადრე იყო, ახლა არ არის. ძალადობს იმიტომ რომ უყარვა. ხო, სხვათა შორის ეს მოსაზრება დიდი ხანია არ მომისმენია და მართლა უკვე სიცხენია თან. კი, მე ვფიქრობ, რომ ქალები აცნობიერებენ, რომ ისინი არიან ძალადობის მსხვერპლები, მაგრამ ცხენია. ძალიან რთული გადასალახია. ყველა ვინც ოდესმე ყოფილა ძალადობის მსხვერპლი და გადარჩა, ალბათ მას აკუთარ თავზე გამოსცა და ის სირთულე, რაც ეხება მის ცხოვრებაში დაბრუნებას, თორე როცა შენ ძალადობენ და არ არის აუცილებელი მაინც ფიზიკურად იძალადონ, შენ აბსოლუტურად წდები ცხოვრებას. ვარდები რაღაცეთ გარემოში, სადაც არ არსებობს არაფერი შიშის გარდა. ამ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს ძალიან რთულია მოუწოდო, რომ გამოდი ახლა აქციაზე, იმიტომ რომ ის ვერაფერზე ვერ ფიქრობს თვით გადარჩენის გარდა. თავარია რომ ის გადარჩეს, რაღაცნაირად სიცოცხლე გაუხანგრძლივდეს და ფიქრობს, რომ თუ კი მოძალადეს, მოეფერება და თუ კი მას მოუთმეს, ის აღარ იძალადებს მასზე. ზუსტად ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მის გვერდით მყოფმა ქალებმა, ოჯახის წევრებმა, დედამ, დეიდამ, დამ, თუნდაც მეზობელმა ან მეგობარმა გამოიყვანოს, გამოათრიოს ამ ძალიან ძიმე ჭაობიდან, იმიტომ რომ ესე მარტივად არ ხდება არც ერთი აქციით გადაწყდება ქალებზე ძალადობის პრობლემა და არც თუნდაც 10 ადამიანით უფრო მეტი, როდესაც შეიგნებს, რომ დიახ, საქართველოს საზარელ მდგომარეობაშია ამ მხრივ სტატისტიკას თუ კი გადავავლებს თვალს, ყოველი მესამე ქალი ძალადობის მსხვერპლია. კი, მე მინდა ჩემს პირველ კითხვას დაუბრუნდე, არქივში ვიქექებოდი და
ვნახე ჩემი კოლეგის ნინო გელაშვილის სიუჟეტი, რომელიც არც მეტი არც ნაკლები 2002 წელს გავიდა ჩვენი გადაცემის ეთერში. ქალების პრობლემებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს მაშინაც მიაჩნდათ, რომ ძალადობა ქალთა მიმართ, იქნება ეს ოჯახში თუ საზოგადოებაში, არ არის ყველაზე აქტუალური საკითხი საქართველოში ქალთა უფლებების დაცვის სფეროში. წარმოგიდგენიათ 2002 წელს ქალების პრობლემებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები ჯერ კიდევ მაშინ ამბობდნენ, რომ ეს პრობლემა არსებობს, მაგრამ ის არ არის საზოგადოებაში აქტუალური. მე ვერ მოვასწარე ამ სიუჟეტის მოსმენა, ერთად მოვისმინოთ ახლა ნინო გელაშვილის სიუჟეტი. ბოლო დროს ქართულ მედიაში ძალიან გახშირდა ქალებზე განხორციელებული ძალადობის ფაქტების გაშუქება. რაც ქმნის შთაბეჭდილებას, რომ სქესობრივი ნიშნის დისკრიმინაცია საქართველოში გაიზარდა. თუმცა ქალების პრობლემებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ ძალადობა ქალთა მიმართ, იქნება ეს ოჯახში თუ საზოგადოებაში, არ არის ყველაზე აქტუალური საკითხი საქართველოში ქალთა უფლებების დაცვის სფეროში. უპირველეს პრობლემებად დღეს ისინი ქალების მათსავე უფლებებში გაუთვითცნობიერებლობას და ქვეყნის ხელისუფლებაში ქალების სიმცირეს მიიჩნევენ. გესაუბრებათ ნინო გელაშვილი. საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ შორის გაერო და ევროორგანიზაცია, სხვა საქმიანობის პარალელურად შეისწავლიან წევრი ქვეყნების მდგომარეობას ქალთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით. მათი რეკომენდაციები ძირითადად საერთო სურათიდან გამომდინარეობს და ზოგადი ხასიათის არის. ამდენად ცალკეულ ქვეყნებზე, მათ შორის საქართველოზე მათი პირდაპირი მორგება გარკვეულ უხერხულობებსაც ქმნის ხოლმე. ერთ-ერთ ასეთ უხერხულ საკითხად შეიძლება ოჯახური ძალადობის თემა ჩაითვალოს. ასეთი სახის დისკრიმინაციას ქალთა მიმართ, რა თქმა უნდა, საქართველოშიც აქვს ადგილი, თუმცა ამ პრობლემის პრიორიტეტულად მიჩნევა არასამთავრობო ორგანიზაცია ქალები მომავლისათვის წარმომადგენელ ხათუნა სანიკიძისთვის, ხელოვნურად ჟღერს და უფრო მოდურ საკითხად მოჩანს, ვიდრე აქტუალურად. ხათუნა სანიკიძე დასცენს. გასაგებია, რომ ცუდი არის ნებისმიერი ძალადობა, ვის მიმართაც არ უნდა იყოს მიმართული. მაგრამ თვითონ ოჯახური ძალადობა, როგორც მოიაზრება და ჩვენთან განსაკუთრებით ამაზე კეთდება მუდმივი აქცენტი, რომ ეს ქალებს ცემენ, ქალებს ჩაგრავენ და რაღაც. ქალები ჩაგრებიან, ისე როგორც კაცები ჩაგრებიან და არის პრობლემა ზოგადი, ეს ძალიან ზოგადი არის. ამიტომ საქართველო აზიური ქვეყანა არის, ამას ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ უფრო მეტი პრობლემები არის ევროპაში და კიდევ უფრო მეტი პრობლემები არის ამერიკულ საზოგადოებაში. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას ქალები შეადგენენ. ქალთა ორგანიზაციების წარმომადგენლები თვლიან, რომ სრულიად დისჰარმონიული და ხელოვნური სურათია შექმნილი საქართველოს ხელისუფლებაში, სადაც ქალები ანგარიშგასაწევ უმცირესობასაც კი არ წარმოადგენენ. ამის მიზეზად ისინი არამც არ მიიჩნევენ მამაკაცებს, არამედ სისტემას, რომელმაც განაპირობა ქალთა სიმცირე ხელისუფლებაში. მარტოხელა მშობელთა ასოციაციის წარმომადგენელი მაია კუპრავაშარაშიძე არსებითად ქალთა არაინფორმირებულობას მიიჩნევს, რაც თავისთავად არჩევანის უფლებას ართმევს ქალსაც და მამაკაცსაც. მე ვთვლი, რომ საქართველოში პრობლემა არის ის, რომ არ არის ადამიანებმა და მათ შორის ქალებმა არ იციან თავიანთი უფლებები. გავაგებინოთ მათ თავიანთი უფლებები, ამის შემდეგ მათ გადაწყვიტონ, როგორ უნდათ იცხოვროს. ეს არის არჩევანის უფლება, ადამიანის უფლებების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. ის უნდა ჰარამხანაში იქნება 400 ქალთან ერთად და იქნება ბედნიერი, უნდა მარტო იქნება მეუღლესთან ერთად და არ იქნება ბედნიერი. ეს მისი გადაწყვეტილებაა და პატივი უნდა ვცეთ ის რას ამოირჩევს. ქალების საკუთარ უფლებებში გაუთვითცნობიერებლობის პრობლემა განსაკუთრებით მწვავე დგას რეგიონებში, მათ შორის აჭარაში. სოფიკო ლაკია ევროორგანიზაციის ქალთა უფლებებთან დაკავშირებულ პროექტებში მონაწილეობს და კარგად იცნობს აჭარის რეგიონში არსებულ პრობლემებს. ის ყველაზე აქტუალურად ოჯახურ ძალადობას მიიჩნევს და თვლის, რომ აჭარის რეგიონი ამ მხრივ გამორჩეული არ არის. ჩემთან საუბრისას სოფიკო ლაკიამ აღნიშნა, რომ არაინფორმირებულობის გამო ქალები ვერც კი აცნობიერებენ, რომ მსხვერპლის როლში იმყოფებიან. ყოფილა ხშირი შემთხვევები, როცა ამ საკითხზე საუბრის დაწყებისას მათ გამოუთქვამთ აზრი, რომ ისინი არ თვლიან თავს ძალადობის მსხვერპლად, მაგრამ როცა უკვე შემდგომი საქმიანობის დროს მათთვის ნათელი ხდებოდა თვით სიტყვის ძალადობის არსი, უკვე შეიმჩნევოდა, როგორ ერთვებოდნენ ისინი დისკუსიაში და როგორ ყვებოდნენ ამა თუ იმ ისტორიას საკუთარ ან ახლობლების შესახებ, სადაც აშკარა იყო ძალადობის ფაქტი ამა თუ იმ სიტუაციაში.
ქალების სიმცირე ხელისუფლებაში ბუნებრივია გამოწვეულია თავად ხელისუფლებაში მოსვლისთვის მებრძოლი პარტიების შიდა პოლიტიკით. ისინი არ არიან ორიენტირებული ქალებზე, თუმცა როგორც ქალთა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ, ეს ტენდენცია იცვლება და ერთ-ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ თავის წესდებაში ეგრეთ წოდებული გენდერული მგრძნობელობის შესატანად უკვე მიმართა კიდეც ქალთა არასამთავრობო ორგანიზაციებს კონსულტაციებისთვის. არავინ იცის პარტია ასეთ ნაბიჯს რეალური საქმის კეთების, საღიაზრის თუ საარჩევნო მარკეტინგის საფუძველზე დგამს, მაგრამ ეს ნაბიჯი რომ დემოკრატიის პრინციპებს შეესაბამება უდავოა. მაია კუპრავა შარაშიძე ამის თაობაზე აცხადებს. სადაც არ არის თანასწორობა და ორივე ადამიანი არ წყვეტს პრობლემას, იქ არასდროს არ არის დემოკრატია, წარმოუდგენელია. როგორ შეიძლება 53%-ია საქართველოს მოსახლეობის ქალი და მისი ინტერესი არ იყოს გათვალისწინებული. აბსოლუტურად იგნორირებულია ქვეყნის 53%-ის ინტერესი. იმიტომ რომ 53%-ის ინტერესს ვერ გაატარებს ის 47% მამაკაცების, რომლებიც ხედავთ, თქვათ, გადაწყვეტილების მიმღებ სტრუქტურებში. დიახ, დიდი მადლობა. ეს იყო ჩემი კოლეგის ნინო გელაშვილის სიუჟეტი, რომელიც 2002 წელს გავიდა ჩვენს ეთერში და შემთხვევით არ მიკითხავს გადაცემის დასაწყისში, როგორც ჩანს, როცა საუბრობდი არასამთავრობო ორგანიზაციებზე, იმიტომ რომ ორი ესეთი კლიშე გამოიკვეთა ამ სიუჟეტშიც. პირველი ის, რომ ასე ვთქვათ, ასეთი რამე ყველგან ხდება, ეს გავიგეთ, რომ ამერიკაში ხდება და ამიტომ ვქნით პანიკას და ასე გავიგე აზრი და მეორე ის, რომ პრობლემა გადაწყდება მას შემდეგ, როცა ქალები გვეყოლება ხელისუფლებაში, ესე იგი ქალების რაოდენობა გაიზრდება ხელისუფლებაში. გავიდა 12 წელი და ბევრი რამ შეიცვალა. რეალობა დიდად არ შეცვლილა, იმიტომ რომ დღესაც არსებობენ ადამიანები, ზუსტად იმ ნინოს რესპონდენტი ქალების მსგავსად, რომლებიც ფიქრობენ ზუსტად ისევე, როგორც 2002 წელს კი, რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციებს, ეს თემა გაცვდა საშინლად, იმიტომ რომ ყველას ერთ ქვაბში მოქცევა არ შეიძლება, არსებობს უამრავი კარგი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მართლაც შედეგზეა ორიენტირებული და არსებობს შეიცვალა მეთქი, ანუ გააქტიურდნენ მე ვიცი ქალთა უფლებების დამცველი ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მთლად არასამთავრობო არ არის, რომელმაც მახსოვს, რომ მოგვიწვია ერთხელ მე და მე მგონი თეო ხატიაშვილი ვიყავით, პარლამენტში ქონდათ ოფისი და გვითხრეს, რომ აი ჩვენ ახლა ვიწყებთ, აღარ დავასახელებ მათ, იმიტომ შეიძლება აღარც არსებობს, ვიწყებთ ახლა მოღვაწეობას და პირველი აქცია, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, აბა რა იქნებოდა, ეს არის გამოფენა შიშველი ქალი მხატვრობაში. აი ეს გააკეთეს მათ, ამიტომ ასეთი ორგანიზაციებიც არსებობდა. რომ დაუბრუნდეთ ამერიკას, ან გნებავთ ევროპის ქვეყნებს, ანუ განვითარებულ ქვეყნებზეა ხო საუბარი. დიახ, რა თქმა უნდა, იქაც კლავენ ქალებს. ანუ საქართველო არ არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ქალებს კლავენ, მაგრამ ანუ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება მე ვფიქრობ ჩვენ საზოგადოებასა და განვითარებული ქვეყნების საზოგადოებაში. ქართული საზოგადოება, რაც გამოჩნდა გასული თვეების მანძილზე, ცდილობს მოუძებნოს გამართლება მკვლელს. და ვინც ცდილობს, რომ სხვადასხვა მიზეზები მოძებნოს, თუ რატომ მოკლა ყოფილმა ქმარმა, დაუშვათ მაკაწივწევად. ეს არ არის მხოლოდ ადამიანი, რომელიც მუშაობს რა გითხრათ, სამრეცხაოში. ესენი არიან პოლიტიკოსები, ხო, ადამიანის უფლებათა დამცველები, პოლიტიკოსები. ამ საზარელი 25 მკვლელობის შემდეგ ჩვენ ვერ მოვისმინეთ თითქმის ვერც ერთი ადეკვატური კომენტარი პოლიტიკოსებისგან. ვერც ერთი ღია დაგმობა. ზოგი იყო იმდენად ცინიკური კომენტარი, რომ არ ვიცი, შეურაცხმყოფელი პირადად შემთთვის და ალბათ ბევრისთვის. ამიტომ ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე დგას დღეს ქალთა მოძრაობა. ერთი მხრივ ჩვენი სურვილი არის ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შევწყვიტოთ ფემიციდი, აღარ მოკვდეს 26 ქალი საქართველოში. ეს არის ნომერ პირველი მიზანი. ჩვენ რაღაც სასწრაფო დახმარების გეგმა გვინდა ავამუშაოთ. თუ შევძლებთ ამას და მე იმედი მაქვს, რომ შევძლებთ და მოგვიანებით უკვე ჩვენი მოძრაობა არ დაიშლება, ეს არ იქნება ერთადერთი აქცია. ვიმუშავებთ აბსოლუტურად ყველა იმ თემაზე, რომელიც ქალებისთვის არის მნიშვნელოვანი. იქნება ეს ნაადრევი ქორწინება, იქნება ეს იძულებით ქორწინება, შრომით უფლებებში ქალთა დისკრიმინაცია და ასე შემდეგ. ქალთა პოლიტიკა, ხელისუფლებაში
რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 53%, 52%-ს უფრო სწორად მართლა ჭირდება, რომ შეიგრძნოს, რომ ის მართლაც არის უმრავლესობა, რომ ის ამ ქვეყანაში, რომ მას ამ ქვეყანაში აქვს ძალა შეცვალოს პოზიტიური ცვლილებები, განახორციელოს და განახორციელოს მან როგორც ლიდერმა და არა როგორც პარტიაში მე-100 ან 150 ნომერმა. იმიტომ რომ შესაძლებელია ძალიან ბევრი ჭკვიანი ქალია პოლიტიკაში, იგივე ნინო გოგოაძე, რომლის გამოსვლაც პარლამენტში გვახსოვს, მაგრამ მას ვერ ხედავთ აი ესეთ ძლიერ პოზიციაზე და გადაწყვეტილებების მიმღებ პერსონად. ხო ასეა ხო? თუთა რას ვაპირებთ ჩვენი გადაცემის პირველი ნახევრის დასრულებამდე 5 წუთი დაგვრჩა და მე მინდა რომ აი აუხსნათ რადიო მსმენელს აი ეს რა რუკაა. ხო, ეს არის რუკა, სადაც მონიშნულია ყველა ის ქალაქი, სადაც გაიმართება აქცია, ანუ 25 ნოემბერს პირველ საათზე თვითორგანიზებული აქცია გაიმართება საქართველოს 22 ქალაქში და მე თუ შეიძლება გამოვიყენებ თქვენს ეთერს რომ ჩამოთვალო ეს ქალაქები: ახალქალაქი, ახალციხე, ბათუმი, ბოლნისი, ბორჯომი, დმანისი, დუშეთი, გარდაბანი, გორი, გურჯაანი, ქობულეთი, ქუთაისი, მარნეული, ნინოწმინდა, ოზურგეთი, რუსთავი, სიღნაღი, თელავი, წყალტუბო, ზუგდიდი და თბილისი. ეს არის ის ქალაქები, სადაც კი პირველ საათზე გაიმართება აქცია ქალზე ძალადობა დანაშაულია შეაჩერე. კეთილი. არ გვიყვებით თქვათ დრამატურგიას ამ აქციის, ანუ რა იქნება ეს? ქვაბები იქნება? არა, ქვაბები არ იქნება. აეროზოლები? არც აეროზოლები. როდესაც ჩვენ ფიქრობდით ფორმაზე, იმიტომ რომ გარდა შინაარსისა ფორმაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ვიფიქრეთ, რომ საშინლად მოსაწყენი და მომაბეზრებელია და უკვე აღარ შეგვიძლია, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ცხოვრება, მთელი ჩვენი ბავშვობა გავიდა ჯოს სახილში. და რომ ჩვენ არაფერი გვაქვს დასაყვირებელი, უფრო სწორად და მით უმეტეს არ გვინდა რომ არაფერს გაუმარჯოს. და ამიტომ მთლიანად ავაგეთ ეს აქცია ქალთა ხმებზე. დაახლოებით 5-6 გამომსვლელია, 5-ვე ქალი, რომლებიც გაახმოვანებენ, ყოველ შემთხვევაში შეეცდებიან გაახმოვანონ ყველა იმ ქალის აზრი, ყველა იმ ქალის პრობლემა, რომელიც დღეს საქართველოში ცხოვრობს. ჩვენ გვაქვს ჩვენი მანიფესტი, რომელსაც ვთარგმნით რამდენიმე ენაზე, იმიტომ რომ ეს აქციები გაიმართება საქართველოს ისეთ ქალაქებში, სადაც ცხოვრობენ ეთნიკური უმცირესობები, აზერბაიჯანულ და სომხურ ენაზე იქნება ნათარგმნი მანიფესტი და ყველა ქალაქში წავიკითხავთ მანიფესტს, როგორც ჩვენს სულისკვეთებას, ჩვენი მოძრაობის მთავარ მიზანს და იმ პრინციპებს, რომელსაც გვინდა რომ ვემსახუროთ. და ნატო მორვანიძე იქნება ის ქალი, რომელიც შემოგვიერთდება და წავიდა. შესანიშნავი. და ამას კვირეული ქვია მაინც, ანუ ხვალ არ დასრულდება, როგორც ვიცი. ჩვენი აქცია სრულდება ხვალ, თუმცა სხვადასხვა ღონისძიებებს ხადია გამართავენ არა მხოლოდ ქალთა ორგანიზაციები, არამედ სხვადასხვა სტრუქტურები, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩვენი აქციიდან 9 საათში აქვს კლიპის პრეზენტაცია. იცით ეს კლიპი როგორია? არა, არ ვიცით. გვეპატიჟებიან რომ მივიდეთ და ვნახოთ, არ ვიცი, მაგრამ თქვენ არ ჩარეულ ხართ და წარმოდგენა არა. საერთოდ ხელისუფლების პოზიცია მაინტერესებს, თუ არის საქმის კურსში და თუ მონაწილეობს ამ აქციაში. იცით როგორ არის, რომ რახან ჩვენი მოძრაობა იყო აბსოლუტურად ღია, არ ქონდა არანაირი მიღების წესი და პრინციპი. ხმამაღლა თქვით, რომ ღია. კი, აბსოლუტურად ღია, ვისაც აი ხვალ აქციაზე შეიძლება რომ მამაკაცი გამოვიდეს სიტყვით. მამაკაცი სიტყვით არ გამოვა. აი ხო ხედავთ, ამიტომ არიან გაბრაზებული. რომ არ გუშვებენ მიკროფონთან. მე მგონი მამაკაცებს საქართველოში იმდენი ღია მიკროფონი აქვს, რომ ჩვენი 9 საათი ჩვენ მე რა გავაკეთებთ ამას. კი, თავრობაზე კითხეთ. ხო, ანუ როგორც გითხარით, იყო ღია, ნებისმიერ შესაძლოა ქონოდა შესაძლებლობა რომ გარკვეული რაღაცა წვლილი შეეტანა ამ აქციაში, ასევე გადავიღეთ ვიდეოები, მთელი სერია იყო რაღაცა 200-მდე ვიდეოა, მათ შორის ვიდეოებს იღებდნენ თვითონ პოლიტიკოსები, რომლებიც შემდეგ გვიგზავნიდნენ, მაგალითად ხათუნა სამნიძემ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე და ასევე ამ პარტიიდან რამდენიმე ადამიანმა გადაიღო ვიდეო და გამოგვიგზავნა და სხვადასხვა პარტიიდან, მათ შორის აი გუშინ დამირეკეს პარტია ქართული ოცნებიდან და გითხრეს რომ ჩვენც გვინდა აქციაზე მოსვლა და ჩვენც გამოგიგზავნით ვიდეოს. ამიტომ აბსოლუტურად ყველა იქნება ჩართული და მე ვფიქრობ, რომ ამ აქციაზე ვნახავთ ერთად თითქმის ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომელიც არის პარლამენტში და მის გარეთ. ქოლგებით იქნება როგორც ჩანს.
კი, ყველამ თავის კოლგა უნდა წამოიწყოს. კარგი, თავისი ნიშნელოვანია, რომ ეს აქცია აბსოლუტურად ყველანაირი თანხების გარეშე შედგა, სრული ენთუზიაზმის ხარჯზე, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვართ სხვადასხვა სფეროში მომუშავე ადამიანები, ჩვენი ნაცნობებით და ფაქტობრივად ნაცნობების ხარჯზე გაკეთდა ყველაფერი, ის ვიდეო რგოლიც და ყველა წვრილმანიც, რომელიც ხელს უწყობდა აქციის პოპულარიზაციას. და რადიოსონს კიდევ ერთხელ გავახსენებ, რომ არა კანცელარიასთან, პარლამენტთან, არამედ ყოფილი პარლამენტთან რუსთაველზე 13 საათზე შეუერთდით აქციის მონაწილეებს. დიდი მადლობა თუთაჩხეიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, მას მერე რაც ნინო როდონაია გაგვაცნობს ახალ ამბებს და ცოტა ხანი შევისვენებთ მოусმენთ მუსიკას და გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკში. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ქალთა ძალადობის წინააღმდეგ გამართულ კვირეულზე, უпростоრად კვირეულზე, რომელიც ხვალიდან იმართება საქართველოში. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ დღეს დაიწყო უკვე, იმიტომ რომ მედია აშუქებს და მადლობა მედიას ალბათ, რომ კარგად აშუქებს და ანა აბაშიძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი და ანა პირველ რიგში მინდა კითხოთ, სოფლიოში ეწყობა რამდენადაც ვიცი ეს კვირეული და თუ გახსოვთ დაახლოებით რამდენი ხანი ეწყობა და რა იყო მიზეზი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად უერთდები მედიის მიმართ გამოთქმულ მადლობებს. ეს არის უმნიშვნელოვანესი ნაწილი ჩვენი კამპანიის და ზოგადად იმ მიზნის, რისთვისაც ვლაპარაკობთ ამ კამპანიის ფარგლებში. პირველ რიგში, სანამ თქვათ ამ კამპანიაზე ვიტყოდე 25-დან 10-მდე გრძელდება ადამიანის უფლებების დღემდე, სიმბოლური შუალედია 16 დღიანი. მე მინდა ვახსენო თავდაპირველი იდეა, საიდან გაჩნდა 25 ნოემბერი. ეს მოკავშირდება ძალიან მნიშვნელოვან ისტორიას, 4 დის ისტორიას, დომინიკის რესპუბლიკაში მომხდარ მკვლელობებს, რომელიც ესე ვთქვათ, იყო პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ პოლიტიკური მკვლელობა, როდესაც დომინიკის რესპუბლიკის დიქტატორმა ამ 4 დიდან 3 და მოკლა იმის გამო, რომ ისინი პოლიტიკური აქტივისტები იყვნენ, სწორედ ამას მიეძღვნა და სხვათა შორის მეოთხე და გადარჩა საბედნიეროდ და ის გარდაიცვალა ეხლა ხანს 2014 წლის 1 თებერვალს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი, რადგან სწორედ 25 ნოემბერი აქედან იღებს სათავეს. შემდეგ უკვე გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ აი ამ დებს, ამ 3 დის მკვლელობას მიუძღვნა ეს დღე და გამოაცხადა როგორც საერთაშორისო დღე ქალის მიმართ, ქალთა მიმართ ძალადობის გასაჩერებლად და გასაპროტესტებლად. რაც შეეხება თავად ამ 16 დღიან კამპანიას და ის, რაც მე ვთქვი, ხდება ეს მოვლენები 1860-იან წლებში და უკვე 80-იან წლებში დაიწყო მისი აღნიშვნა. რაც შეეხება კამპანიას 16 დღიანს, ცხადია პირდაპირ უკავშირდება 25 ნოემბერს, როგორც საერთაშორისო დღეს. ეს კამპანია Unite, ესეც მოიხსენიება. უკავშირდება გაეროს ქალთა ორგანიზაციის ადრე მას ერქვა UNIFEM-იმად აქტივობას, რომლებმაც ესე ვთქვათ 16 დღიან კამპანიაში მოუწოდეს აბსოლუტურად ყველა ქვეყანას მსოფლიოს მასშტაბით, რომ გაერთიანდნენ არა მარტო პროფესიონალები, არამედ პირდაპირ ამბობენ ხოლმე და ეს ფანტასტიკური მოწოდება შეიძლება იყოს მაღაზიის გამყიდველები, მეზოვეები, ქალები, კაცები, ბავშვები, ნებისმიერი ადამიანი უნდა გაერთიანდეს 16 დღის განმავლობაში და მათ ყველაფერი უნდა გააკეთონ პირველ რიგში აიმაღლონ საზოგადოებამ და მიიტანონ ის მთავარი სურვილი, რომ ჩვენ გსურს შეწყდეს ძალადობა ქალების მიმართ. ამ კამპანიის პრინციპში 2000 წლიდან აქტიურად აღინიშნება. ერთ-ერთი რეზოლუციის ფარგლებში ეს ოფიციალურად გამოცხადდა ეს დღე და ეს კამპანია 99 წლებში ხდება ეს, მაგრამ 2000 წლიდან უკვე ყოველწლიურად აღინიშნება, მათ შორის საქართველოშიც ბოლო რამდენიმე წელიწადია. სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში აღნიშნავენ აი ამ მათ შორის იქ სადაც ქალი განსაკუთრებით დაჩაგრულია. ფიქრობ, რომ გაეროს ქალთა ორგანიზაცია და გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ზოგადად სწორედ განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს იმ საზოგადოებებზე, სადაც ყველაზე მძიმე მდგომარეობა შეიძლება ითქვას ქალთა უფლებების თვალსაზრისით. მათ შორის ალბათ ვართ ჩვენც. მათ შორის ვართ ჩვენ. და საკმაოდ ბევრი აქტივობა ხორციელდება საქართველოში. იმისა რომ ბევრი უარყოფს ამას. ალბათ რომ უარყოფენ, ამიტომაც ვართ ჩვენ. მე მინდა კითხოთ რა ეს კვირეული ხო ვერ მოვასწარით თუთასთან ყველაფრის თქმა ალბათ იწება ხვალ, მაგრამ თუთან თქვა რომ სხვადასხვა ღონისძიებები და აქციები არის დაგეგმილი. დაახლოებით ვიცით, აი დღეს გავიგემე რომ ლაშა ბუღაძე აპირებს თავისი
პიესის საკითხვას, ანუ ასე უძღვნის ქალთა უფლებების დაცვას. წლების მანძილზე ამას საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაცია აორგანიზებდა და წელსაც მე როგორც ვიცი დიდი ესე ვთქვათ აჯენდაა შექმნილი ამ 16 დღიან კამპანიასთან დაკავშირებით. წინა წლებში უშუალოდ ვიღებდი მონაწილეობას მაშინ როგორც საჯარო სამსახურის წარმომადგენელი ეწყობოდა ძალიან მნიშვნელოვანი დღეები, მათ შორის შეხვედრები სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებთან, სადაც ყველაფერზე ღიად მიდიოდა საუბარი, ჩართულები იყვნენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე ხელოვნების სფეროდან ადამიანები, მსახიობები, მუსიკოსები და ასე შემდეგ. ანუ და ვიცი რომ დღეს წელსაც იგეგმება, თუმცა ეხლა გამიჭირდება ზუსტი ადგილების გახსენება, სად რა გაკეთდება, მაგრამ ვიცი თუ ვინმეს ეს დააინტერესებს, გაეროს ქალთა ორგანიზაციას შეუძლიათ Facebook გვერდზეც დაუკავშირდნენ, ისინი ძალიან კარგად კონტაქტობენ საზოგადოებასთან და მთავარი ორგანიზატორი არის გაეროს ქალთა ორგანიზაცია პრინციპში კი, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ნებისმიერი ადამიანები ან ადამიანთა გაერთიანებები ცალკე გეგმავდნენ რაღაც ძალიან ეფექტურ ღონისძიებებს. რაც უფრო მეტია და რაც უფრო სხვადასხვა ადგილას კეთდება, ეს უფრო ეფექტურია ცხადია. მთავარი მესიჯი არის ხმის ამაღლება კამპანიის ფარგლებში. აქ არ არის რაღაც გადაწყვეტილების მიღების მიზანი არ აქვს ამ კამპანიას. კამპანია ამბობს, ყველამ ვისაუბროთ იმაზე, რა არის ძალადობა და მოუწოდოთ ყველას ჩვენს ირგვლივ და საკუთარ თავებს, რომ აუცილებელია შეწყდეს ძალადობა ქალთა მიმართ. თუმცა დამეთანხმებით ალბათ, რომ საქართველოში ძალიან ხშირად ეს სწორედ კამპანიური ხასიათი აქვს ხოლმე ადამიანის უფლებების დაცვას. ბუნებრივია რომ ღიზიანდება ხალხი ამის გამო, მე პირადად მართლა ღიზიანდები ხოლმე, როდესაც რაღაცა პერიოდი დაიწყება ეს აქტიურობა, ცივი წყლის გადასხმა, შემდეგ ყველას ეს ავიწყდება და ასე შემდეგ, მაგრამ ალბათ სხვა გამოსავალი არ არის, არ ვიცი რა ფიქრობთ თუ არა ამას. ფიქრობ რომ ხო მე გეთანხმებით აბსოლუტურად მე ზღიზიანდები, როდესაც ბავშვთა დღეს ახსენდებათ ბავშვები და იმ გახსენებას კიდე რა უთხარი როგორც ახსენდებათ ჯობია რომ არ გაგახსენდეს მაგალითად 3 დეკემბერს ახსენდებათ შეზღუდულისად ეს არის ეს ტენდენცია არის მაგრამ ჩვენ იმიტომ ღიზიანდებით რომ ამ თქვათ ამ დღეების მიღმა ვერაფერს ეფექტურს ვერ ხედავთ რო იყოს ეხა ნორმალური მდგომარეობა რაღაც მექანიზმი მუშაობდეს მეტნაკლებად და რაღაც ხარვეზებზე შეგვეძლოს მხოლოდ საუბარი ალბათ ჩვენც რაღაც ეტაპზე ვიზეიმებდით და მაქსიმალურ ენერგიას ჩავდებდით იმ ორ თქვა 16 დღის განმავლობაში, მაგრამ როცა იცი რომ 16 დღე დასრულდება და არის დიდი შანსი იმისა, რომ არც ერთმა პოლიტიკოსმა პირობითად ანუ გადაწყვეტილების მიღებმა პირმა არ გაიხსენოს ეს დღე თავის ყოველდღიურ საქმიანობაში, არ გაახსენდეს კანონის მიღების დროს, რომ თურმე კანონის მომხმარებელი ქალებიც არიან, არ გაახსენდეთ რომ პირობითად როცა ბიუჯეტს ადგენენ ქალებს განსაკუთრებული საჭიროება აქვს და მათი როლებიდან გამომდინარე და პოლიტიკურმა პარტიებმა არ გაიხსენონ რომ ქალებიც უნდა იყვნენ პოლიტიკური პარტიის წევრები. რა თქმა უნდა, და ისინი ამავდროულად სამართლიანობაზე საუბრობენ. ძალიან საინტერესოა. ჩვენ საოცარი სურათები ვნახეთ Facebook-ზე, სადაც ნებისმიერი მე მგონი არ მახსოვს სათხდებოდა მოქმედება თუ არ ვცდები თვითმმართველობასთან იყო უკავშირდებოდა, სადაც სულ მამაკაცები ისხდნენ და ერთი ქალი იჯდა. გრძელდება ეს ტენდენცია გასულ წლებშიც ხო იყო ცხადია, ეხლა ჩვენ არასდროს არ გქონია ისეთი წარმომადგენლობითი საბჭოები, პარლამენტები და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, მაგრამ ეხლა კიდევ უფრო რაღაცა ისეთია თვალში საცემი, როდესაც მნიშვნელოვან შეხვედრებზეა საუბარი, ფაქტობრივად სულ მამაკაცებით არის დაკომპლექტებული ეს შემადგენლობა და ეს არის ეს არ ხდება სპეციალურად. ესა მთელი პრობლემა. ეს ხდება ისე რომ ეს არის ნორმა, ეს ნორმა, კი, ავტომატურად, ამას არც ფიქრობენ. ეს მთელი პრობლემა ჩვენს ირგვლივ რომ ჩვენ გვინდა რომ ადამიანებმა ეს ავტომატურად ჩანერგილი რაღაცა გამზადებული რეცეპტები პოლიტიკის კეთების, ან გადაწყვეტილების მიღების და მათში მონაწილე პირების რაღაცნაირად შეცვალონ და შეცვლიან მხოლოდ მაშინ როცა დაფიქრდებიან რომ შენ მოსახლეობის ნახევარზე მეტი ქალი ყავს და ყველაფერს რო თავი დავანებოთ, თავი არგუმენტი ალბათ არის წარმომადგენლობითობის უფლება, ხო, ამ ქალების. მათ აქვს უფლება თავად შექმნან ის კანონი, რომელმაც უნდა მართოს ეს საზოგადოება და უნდა დაუწესოს შეზღუდვები, ხო, ეს ძალიან ელემენტარულად სამართლიანობაზეა ლაპარაკი, ალბათ სამართლიანობის მთავარი და პირველი პრინციპი ფუძემდებლური ეს არის თანასწორობა. და როდესაც აქედან გამომდინარე თანასწორობაზე ვლაპარაკობთ, ცოტა ისეთია პარადოქსული, როცა ისინი ვინც სამართლიანობის
ესე ვთქვათ, დროშით დარბიან, თანასწორობაზე, მაგრამ სიტყვას გააჩენენ ხოლმე. ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს ყალბია, ხო, თანასწორობა, სამართლიანობა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არა მხოლოდ, მათ შორის ოჯახის წევრებს, ჩვენს მეგობრებს, ჩვენს თავს, არ ვიცი, ხანდახან ისეთ არათანასწორულ განწყობებში დამიჭერია საკუთარი თავი, რომ მივხვდარ, რომ ეს პრობლემა მუდმივად ფხიზლად უნდა იყო. თორემ ეს ძალიან დიდი ემოცია, რომელიც ადამიანს შიგნიდან აქვს ყველა ჩვენთაგანს და რომელიც თუ მოადუნე, ნამდვილად დაგაჩაღებს. გავბედავ და ვიტყვი, რომ უფრო ფხიზლად უნდა იყვნენ კიდევ მამაკაცები, რადგანაც ვთქვათ, მამაკაცური კულტურა არის და ვერ გავიქცევით ამას, ხო? უფრო ფხიზლა, უფრო ფრთხილად. კი, მაგრამ ეს ალბათ იდეალისტურია მამაკაცებისგან მოველოდეთ უფრო ფხიზლად ყოფნას, რადგან მამაკაცები დღეს არიან კომფორტში. და კომფორტის დათმობა ძნელია, ძალიან ძნელია, ამას შიშები ახლავს, მათ ალბათ მე ასე მგონია, რომ მათ ძალიან ეშინიათ, რომ თანასწორობა მათ როლს გაუბრალოებს. პირიქით ეს მე როგორც ქალი პირდაპირ შემიძლია ვთქვა, ჩემი მოსაზრება, რომ თანასწორობაზე დაფუძნებული ურთიერთობა მამაკაცთან, ქალის და მამაკაცის ურთიერთობას გულისხმობ არის ყველაზე მისაღები, კომფორტი, მისაღები, სასიამოვნო, ეს არის ის, რასაც მაგალითად მე მინდა რომ კონდეს ირგვლივ. ასე ფიქრობენ ქალები. ასე რომ შიში ცოტა უსაფუძვლოა, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ მათ ამის დღეს ეშინიათ. თქვენ რამდენადაც ვიცი, ამ აქციის ორგანიზატორებს ხელისუფლებასთანაც, რაღაც დიალოგი გაიმართა პარლამენტში თუ ცდები საზარელი ფაქტების მე. ხელისუფლებასთან დიალოგი გვაქვს მთელი წლის განმავლობაში და წლების განმავლობაში. ნამდვილად არის ეს, ნამდვილად. არაერთხელ პირველი მკვლელობა, რომ ესე ვთქვათ, მედიაში გაჟღერდა, იმ დროსაც ისეთივე რეაქცია გქონდა, როგორც გქონდა მე-13 მკვლელობის დროს და 25-ის დროსაც. ყველა ეტაპზე, ყველა დონეზე, პარლამენტი იქნება პრეზიდენტთან ვიზიტი თუ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ყველა დონეზე აბსოლუტურად დეტალური რეკომენდაციებია გადაცემული მთავრობის მიმართულებით და პარლამენტის მიმართულებით. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ეხლა ხანს წინა კვირაში შეხვედრა რო იყო, სადაც სტრატეგიის ხედვა თუ როგორც არის პროგრამა წარადგინა, მაინც ხედავთ, რომ ეს პროგრამა არ არის მტკიცებულებებზე დაყრდნობილი, არ არის გაზომვადი. ჩვენ დღესაც ზუსტად ვიცით, რომ ამ პროგრამის ფარგლებში შედეგები არ მიიღწევა. ვეუბნებით ამას, მაგრამ მაინც აი ზედაპირული დამოკიდებულება, ალბათ თლიანობაში რომ ამას სახელი დავარქვათ, ეს არის ის, რომ ქალთა მიმართ ძალადობას და გენდერულ თანასწორობას არ აღიქვამენ როგორც მნიშვნელოვან პრობლემას და ალბათ ხანდახან საერთოდ პრობლემასაც არ უწოდებენ. იქნებ მართლა იმიტომ, რომ ქალები არ აყვავს ხელისუფლებაში. რამდენადაც სექსისტური არ უნდა იყოს ეს. კი, ესეც არის ნამდვილად, იმიტომ რომ აი რაც შეცვალეს ქალთა ისტორიაში, რაც შეიცვალა მაგალითად ხმის უფლება არ ქონდათ ქალებს, ხო? 1800-იან წლებში ქალებს არ ქონდათ უფლება თავისი ეროვნება შეენარჩუნებინათ. თანხმობა განეცხადებინათ ქორწინებაზე, ამის უფლება არ ქონდათ. და ასე შემდეგ და რა დღემდე რაც მოვიდა, ხო, თქვა დღეს გვაქვს საბედნიეროდ არჩევნებში პასიური და აქტიური საარჩევნო ხმის უფლება, ეს მონაპოვარია იმ ფემინისტური მოძრაობების, რომელიც დაიწყო პირველ ტალღას რო ეძახიან, ხო, რომელიც დაიწყო 1800-იან წლებში და გრძელდება დღემდე. ამის მონაპოვარია პირველად ხმის უფლების აღიარება მოხდა ახალ ზელანდიაში, თუ არ ვცდები 1819 წლის პირველ ნახევარში. და მას შემდეგ მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში 1920-იან წლებში, თუ სწორად მახსოვს, მე-19 დამატება შევიდა კონსტიტუციაში, რომლითაც ეხლა ხანს ხო რა დროა გასული. ეთქვა გაცხადდა, რომ ქალებსაც აქვთ თურმე არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ანუ ეს მონაპოვარი, რაზეც დღეს ვდგავართ, რაც არის ელემენტარულად, ეს ყველაფერი ქალების აქტივობის შედეგია. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ იყვნენ მამაკაცები, რომლებიც ამ მოძრაობას აძლიერებდნენ. მაგალითად, მე ამერიკის შეერთებულ შტატებში ასევე მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში მიღებული ესეთი საინტერესო დეკლარაცია, წუხილების დეკლარაცია ქვია ქართულად რო გადავთარგმნოთ. ამ დეკლარაციას ხელი მოაწერა დაახლოებით 60-მდე ქალმა და 40-მდე მამაკაცმა. ანუ ეს ამ ტიპის ესე ვთქვათ გამოვლინებები, რომელიც არის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, იმედს გვაძლევს, რომ არიან მამაკაცები, რომლებიც გრძნობენ თანასწორობის სიკეთეს, გრძნობენ თანასწორობაზე დაყრდნობილი ხედვის კომფორტს და ვფიქრობ, რომ ქართველი მამაკაცებიც ადრე თუ გვიან ამას იგრძნობენ. კეთილი.
მე მინდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, ჯერტი მადლობა უთხრა ანას, დავამშვიდობოთ ჩვენს რადიო მსმენელს და კიდევ ერთხელ წარმატება გისურვოთ. ლევან გვარამაძე იყო ხმის ოპერატორი, თავისუფლების 1 საათი დასრულებული.